გორის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტის სააგენტო მუნიციპალური ავტობუსების განრიგის მიმართულებით ახალ სქემაზე მუშაობს. ამის შესახებ აიპის ხელმძღვანელმა ზურაბ ჯირკველიშვილმა ისაუბრა. ჯირკველიშვილის განცხადებით, მას უკვე აქვს გეგმა, თუ როგორა შესაძლებელი ქალაქში გადაადგილდეს ტრანსპორტი, რომელიც ყველა მგზავრს იმაზე სწრაფად მოემსახურება, ვიდრე ახლა. იგი ამბობს, რომ ამისთვის საჭირო ეგრეთ წოდებული გადაჯდომის სისტემის ამუშავება. ჩემი ერთ-ერთი ასეთი ფორმაა, თუ გავაკეთებთ ქალაქში სადმე ცენტრალურ ჰაბს, სადაც მოხდება ტრანსპორტის გამოცვლა, ანუ ერთი გადაჯდომა რომ ყველამ გავაკეთოთ, აქედან გამომდინარე ჩვენ გვექნება, აი ვერ წარმოვიდგენთ რამდენჯერმე უკეთესი პირობა. იგივე ავტობუსების რაოდენობა შემცირდება მათი გარბენი, გამონთავისუფლება ავტობუსები და გვექნება საშუალება დამატებით ხაზები გავაკეთოთ. ამ სქემაზე უკვე დიდი ხანია ვმუშაობთ, პრაქტიკულად დამთავრებულია. მე მხოლოდ ველოდებით ისეთ დროს, როდესაც ამუშავდეს ცოტა, წელიწადი შევიდეს, ასე ვთქვათ, თავის მუშაობის რეჟიმში. მომავალ თვეში შეიძლება უკვე მე პრეზენტაცია გავაკეთო მერიაში და თუ იქნება შესაბამისი მხარდაჭერა, თუ ამას მე მხარს აუბავს საზოგადოება და ჩვენ მივიღებთ, დავაჭერებთ საზოგადოებას, დავაწერებთ, რომ შედეგი იქნება გაცილებით უფრო უკეთესი, ვიდრე არა მარტო მომსახურების თვალსაზრისით, ეკონომიკური თვალსაზრისით და ჩვენ გაცილებით უფრო იაფად და უფრო კონკრეტულად მომსახურებით.